მე საუბრობთ ჩვენ სტუმარს, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე ბექა დავითულიანია დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ბექა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. რამდენიმე თემაზე ვისაუბროთ. მოგესალმებით. დასაკვირველია, დავიწყოთ 12 რეკომენდაციის შესრულებით. ხელისუფლება პირობას დებს, რომ ივნისის ბოლოს 12-ვე რეკომენდაციაზე მუშაობა იქნება დასრულებული. მაგრამ ვისმენთ, რომ შეფასებები ამ პუნქტებზე მუშაობის პროცესთან დაკავშირებით მცირედით განსხვავებულია. დავიწყოთ ბრიუსელიდან მიღებული გზავნილებით, რა განცდა საჩენს ეს განცხადებები, როცა უკვე შესრულდა ერთი წელი, სრულდება ყოველ შემთხვევაში ორ დღეში 12 რეკომენდაციის გაცემიდან და ისევ ისმის მითითება ამ პუნქტების შესრულების აუცილებლობაზე. როგორ იგებთ ამ განცხადებებს თბილისში? დადებით შეფასებად თუ მინიშნებად მეტი ძალისხმევის აუცილებლობაზე? ნახეთ, პირველ რიგში ალბათ, ეს პუნქტები შესრულებულია დიდ წილად, დარჩენილია ორი პუნქტი და ერთი ნაწილობრივ, რომელიც დასრულდება ზაფხულის ბოლომდე. ერთი პუნქტი აქედან ეხება დეპოლარიზაციას, რომელსაც ჩვენ ვერ გავაკეთებთ ცალმხრივად და მეორეს მხრივ ძალიან ხშირად ხდება იმ ნაწილისგან პოლიტიკური სპექტრის, რომელიც უნდა მონაწილეობდეს ამ დეპოლარიზაციის პროცესში, პირიქით დაძაბვა და ურთიერთობების კიდევ უფრო ჩიხში შეყვანა. შესაბამისად, ამ პუნქტის შესრულებაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ თავიდანვე ვაცხადებდით, რომ მხოლოდ ჩვენ პასუხისმგებლობას ვერ ავიღებდით, იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენ არ ვართ ამ პუნქტის შესრულების ადრესატები, ხო? კი ბატონო, გადავიდეთ სხვა პუნქტებზე. მოდი ჩავხედოთ სხვა პუნქტების შესრულებამ და მუშაობამ წესით. მე რა შეეხება მეორე პუნქტს? დიახ. დიახ. რაც შეეხება მეორე პუნქტს, არა, სხვა პუნქტებმა დეპოლარიზაცია არ უნდა მოიტანოს, ეს ცალკე პუნქტია. რაც შეეხება მეორე პუნქტს, დეოლიგარქიზაციის საკითხს. დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონს გუშინ მეორე მოსმენით უყარეთ კენჭი. ერთის მხრივ ჩვენ მოვისმინეთ ქალბატონი ევროკომისარის განცხადება, რომ უკრაინა არის ამ მხრივ სამაგალითო და ჩვენ უნდა გავიმეოროთ უკრაინის მიერ მიღებული კანონპროექტი და ასე ვთქვათ, გავუყვეთ უკრაინულ გზას თავის დროზე. ჩვენ ზუსტად იგივე კანონპროექტი ვთარგმნეთ და წარმოდგინეთ ვენეციის კომისიას, რომელმაც თქვა, რომ ეს არ არის საკმარისი. დაახლოებით ეს. ამიტომ მეტიც, ვენეციის კომისიამ თქვა, რომ ამისი მიღება ამ ცალკე დეოლიგარქიზაციის კანონის არსებითად ვერ გაუმჯობესებს მდგომარეობას მართსაჯულების კუთხით. შესაბამისად, ახლა ჩვენც დავდექით გაურკვეველ მდგომარეობაში, ხო, ევროკომისარს დავეყვნოთ და იმ უწყების წარმომადგენელს, რომელმაც პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, თუ ვენეციის კომისიას, რომელიც სამართლებრივი საექსპერტო ინსტიტუცია ევროკავშირში. ამიტომ ჩვენ ეს მივიღეთ მეორე მოსმენით და გავაკეთეთ დათქმა, რომ როგორც საბოლოო ჯამში მოხდება შეჯერება, ისე მოვიქცევით. ანუ თუ გოტყვიან არ მიიღოთ, არ მივიღებთ, თუ გოტყვიან მიიღეთ საბოლოო ჯამში, მივიღებთ. ან მივიღებთ და შემდეგ გამოქმედების ვადის ნაწილში შევცვლით ამ კანონს, თუ ესეთი იყო, ესე მოხდა შეჯერება ევროპულ სტრუქტურებთან. გაქვთ მოლოდინი, რომ შეიძლება მართლაც გადახედოს ევროკომისიამ 12 პუნქტიდან ამ კონკრეტული საკითხის ამოღებას? ნახეთ, დეოლიგარქიზაციის ნაწილი, ახლა რასაც უყურებ დიდი წარმატებით არც უკრაინაში მუშაობს ეს კანონი, აქაც ახლა მე არ ვიცი. ძალიან დიდი ალბათობაა იმისი, რომ ამ კანონის სრულფასოვნად ამოქმედებამ შეიძლება მერე გამოიწვიოს ისეთი რეაქციები და კომენტარები თვითონ ჩვენი პარტნიორებისგან დასავლეთიდან, რომელიც არ იქნება მაინც და მაინც სასურველი არც ჩვენთვის და არც მათთვის ალბათ. ამიტომ ვიმსჯელებთ და როგორც იქნება დირექტივა და როგორც იქნება რეკომენდაცია, ისე გავაკეთებთ. ეხლა რაც შეეხება დანარჩენ პუნქტებს, სასამართლო რეფორმის ნაწილსაც ჩაუხურავთ ალბათ საბოლოოდ, აგერ ბოლოშია გასული და პრინციპში დანარჩენი ყველაფერი შესრულებული.
Ai rodisat ხელისუფლება ამბობთ რომ ამპუნქტების შესრულება არის ბოლოში გასული ოპოზიცია თქვენი პოლიტიკური ოპონენტები იცით რომ ამტკიცებენ საპირისპიროს და პასუხისგებლობას მოსალოდნელ შედეგებზე გაგისრებენ ხელისუფლებას მაგალითად ევროპარლამენტშიც გამოითქვა ეჭვები გასულ კვირას ამ თემაზე ხომ მარინა კალიურანდმა ახსენა მაგალითად ჩალვა პაპუაშვილის განცხადება რომ 80% შესრულებული თუმცა მათ როგორც ჩანს აქვთ კითხვები ჩნდება შესაბამისად კითხვა აი როცა 12 რეკომენდაციის პუნქტების გაგებაზეც და შესრულებაზეც ეცკი არის თითქოს დავა, აი როგორ მოხდება ამ პუნქტების შესაძლებლად გაწეული სამუშაოების შეფასება. Ხომ არ ჩნდება რისკი რომ ეს სამუშაოები, რაც ამ ერთ წლის განმავლობაში ჩატარდა და რასაც პროგრესად მიიჩნევთ მართველი გუნდი, შეიძლება პროგრესად არ აღიქმებოდეს იგივე ევროკომისიის მხრიდან. Ჩვენ ვიცით ზუსტად რა კრიტერიუმებით მოხდება შეფასება? მოდი ახლა რა შეეხება პოლიტიკურ ნაწილს გავმიჯნოთ. Ერთი არის პოლიტიკური შეფასება და ევროპარლამენტის ისეთივე პოლიტიკური ინსტიტუცია, როგორც საქართველოს პარლამენტი, იკეთება პოლიტიკური განცხადებები პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან, მათ შორის პოლიტიკური კუთვნილებიდან გამომდინარე, რომელიმე ჯგუფის მიმართ ევროპული პარლამენტის და შესაბამისად ეს არ ნიშნავს იმას, რომ შეფასებები სადაც მშრალად მოხდება სამართლებრივი დასკვნების წარმოდგენა და მერე ზევიდან დაედება შეფასებები თუ რამდენად წარმატებულად იყო განხორციელებული კონკრეტული ცვლილებები კანონში და ასე შემდეგ. ამას აფასებს სპეციალური ჯგუფი, რომლის საფუძველზე არა ევროპარლამენტი, არამედ ევროპის საბჭო იღებს გადაწყვეტილებას. Ჩვენ გვახსოვს სამი ქვეყნის შეფასება როცა ხდებოდა, გაიხსენეთ აი სტატუსი რო არ მოგვანიჭეს და პერსპექტივა მოგვანიჭეს და მოლდოვას და უკრაინას კი სტატუსი, შემდეგ როგორი შეფასება გააკეთა სპეციალურმა საექსპერტო ჯგუფმა, რომ საქართველო ამ სამი ქვეყნიდან მინიმუმ მეორე ადგილზეა და ახლობით ესეთი იყო შეფასება. Თუმცა მიუხედავად ამისა, მანამდე სანამ ეს შეფასება გაკეთდებოდა, იმ ორ ქვეყანას მიანიჭეს და ჩვენ არ მოგვანიჭეს სტატუსი. შესაბამისად, სამართლებრივი საექსპერტო შეფასება პროფესიული თვალსაზრისით დაიდება და ის იქნება მეტად ობიექტური, ვიდრე რომელიმე პოლიტიკური შეფასება. Მე ესე ვფიქრობ, თუ არა მაშინ უნდა მიგვითითონ კონკრეტულმა ადამიანებმა, ვისი კომპეტენციაც არის, რა არის პრობლემა. სამართლებრივი შეფასება არ აღმოჩნდა, ხომ? ისეთი, რომ... არა, ნახეთ, ვენეციის კომისიის... პასუხობთ, ვენეციის კომისია არის განყენებული ორგანო, ხო? ევროკავშირი ცალკე ინსტიტუცია. ვენეციის კომისია ამბობს და ჩვენ უკრაინას უკვე მიღებული აქვს, ჩვენ გვითხრეს, რომ მიიღეთ, ჩვენ ვიღებთ პროცესში, ანუ ევროკავშირმა გვითხრა, რომ მიიღეთ. ვენეციის კომისია გვეუბნება, რომ ეს კანონი, ნუ მაინც და მაინც, რომ ვთქვა დიდი ახტაცებით, არ ხვდებიან არც უკრაინულს და არც მის თარგმანს ქართულს. შესაბამისად, ახლა აქ რა ვქნათ? Რაღაცნაირად ისინი თუ არ შეჯერდნენ, მესმის, რომ ეს მათი სამართლებრივი შეფასებაა, მაგრამ ევროპული ევროკავშირის სტრუქტურები როცა გაფასებენ 12 რეკომენდაციაში, ისინი ამ რეკომენდაციის შესრულებას აფასებენ და არა იმას სამართლებრივად, აი ეს ცალკე განყენებულად, რამდენად სრულფასოვანია კანონი. ხო, ისინი გეუბნებიან ამ რეკომენდაციის შესაბამისი ნაბიჯები რამდენად გადადგით. ამ ნაწილში ვფიქრობ, რომ შეფასება პროფესიულ დონეზე ცუდი ვერ იქნება, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც პოლიტიკური გადაწყვეტილება აქვს ევროკავშირის მისაღები და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია ჩვენს ქმედებებზეც, მაგრამ პირველ რიგში დამოკიდებულია გეოპოლიტიკურ პროცესებზეც, რომელიც ჩემი აზრით ახლა ისეთ მდგომარეობაში შესული, რომ ევროკავშირმა ეს შანსი არ უნდა გაუშვას ხელიდან და არ ჩვენ არ უნდა გაგვაშვებინოს ეს შანსი და აუცილებლად უნდა მოგვანიჭოს სტატუსი, იმიტომ რომ ეს არის გზავნილი როგორც რეგიონში, ისე მთელ მსოფლიოში, რომ საქართველო არის ევროკავშირის ინტერესების დაფარვის ქვეშ. ეს გზავნილი თუ არ გაეგზავნა მთელ მსოფლიოს და პირველ რიგში ჩვენს ჩრდილოელ მეზობელს, ეს ძალიან ცუდად იქნება აღქმული, როგორც ეს პირველ შემთხვევაში მოხდა და შეიძლება ამან გამოიწვიოს ჩვენზე წნეხის გაძლიერება გარკვეული მიმართულებით. ამიტომ ეს შეცდომა აღარ უნდა გაიმეორო ევროკავშირს.
Hai să vedem ce răze unde ai coșes politicuri gădătuatele bădă. Putine bolit, trebuie că idem erti pactorii. Trei eurocăușiri cel ce zgânt xade băși. Hai să te prezerăm Europa. Ime dom nebs maximalur. Progres tormet prioritate. Magram am drulat mai cîrde vătrom pozitiv urida construcțiuli am bebi modiodes. Sacartolo dan tita tăs auk it xau pavo hrtinskis. Gânt xade băși cîn cu cîrde bă eurocăușiri. Institut epși sacartolos ahkmiz gaum jobese. Ba asebe odsta Schweiz eurcoe gândeșe. Rogur gesmit ahkmiz gaum jobese. Da, tu Ahmed Zeda mă gândeam la 27 de ani, poziția era politicului gadeț, poate le-a bisimit și aici la Bakonde Sakartolos. Mesmis Zalian Martiu, atrom Sakartolom, media, sigur, se șeit, maciori su șoală, urtier, tu vei șeit, meti unde ai mușal zimistuis, rom cuenim drumare o bagai, rom tres, handa ham ceva, slabești le barom, euroc au șeit zogiert, farmul Madganels, Chelaze armac sau barvin sa cartolti da interese bolia, magram isa tadam ien abzo vint maciori sa eurocaușeris politicas kmnis. Memgoni xandahan maștabe bida zome bici, cu ni kmnis erevat xolme da. Xandahan iseti ganzxoba, cu ni smi martanu mod xolne bici, ganzxobiz doneze. Rom arvici gat arma udgeni, atexla ayam zomis cu ni romlis 80% de ocupire bolia. Схвана ират ам дгомареобаши როგორ შეიძლება იქ წეოდეს რომ გადარჩეს ну რავი მათ როგორ წარმოუდგენიათ არ უთქვამთ ეხლა რაღაცა ხო უნდა გადაგვარჩინოს ხო და ეს რაღაც არის მაქსიმალური სიფრთხილე და ვფრთხილობთ თუ მოგწემენ ევროკავშირის კოლგას და ნატოს კოლგას ჩვენ გვექნება იმის ფუფუნება რომ აღარ ვიყოთ ასეთი ფრთხილები მათ შორის რუსეთთან ურთიერთობაში მაგრამ ეს კოლგა ჯერ უნდა გქონდეს თქვენ გაგიგიათ რომ იგივე ტონალობით ევროკავშირის წევრი ქვეყნების გარდა ვინმე სწხოვდნენ ამას ხო არ გაგიგიათ იგივე რა ვიცი რა გითხრათ რა ვიცი აი მოლდოვის მიმართ ესეთი მკაფიო მოთხოვნები არის დესეთეს წევრია საერთოდ და დესეთედან გამოსვლის გარეშე მიანიჭეს ხო ეს სტატუსი და ჩვენს მიმართ არის განსაკუთრებული მოთხოვნები მესმის ჩვენ გქმნიდით ამას იმიტომ რომ ჩვენ ვართ ძალიან აქტიურები ამ გზაზე და სულ გვინდა რომ მეტი პროგრესი ჰქონდეს და მათ აღქმა შექმნილი რომ საქართველო არის ძალიან აქტიური როგორც ევროპის გზაზე ისე რეგიონში ამ თავისუფლების და დემოკრატიის დამკვიდრების თვალსაზრისით მაგრამ ნუ ახლა დაიწყო დიდი ომი სადაც სიფრთხილე უბრალო დაუცილებელია სხვა გზა არ გვაქვს თორემ სურვილი როგორ არ გვაქვს რომ ვიყოთ ბევრად უფრო თავისუფლები როგორც ჩვენს განცხადებებში ისე ჩვენ ქმედებებში უბრალო და ამის ფუფნება არ გვაქვს დღეს და ეს უნდა გაიგოს ევროკავშირის ყველა გადაწყვეტილების მიმღებმა პირმა და მე მგონია როცა ეს პირად საუბრებში და უშუალო შეხვედრებზე ეს საკითხი დგება და ვუხსნით ეს მათთვის გასაგებია ხოლმე Bătăm pe cap, modi când mă vine să fac așa și de politicuri, vă zătum să scoală pe rima incerti în contextul unde da vine hot. Ai polarizația, tu radicalizația, mi-i hotzalian, tu ave porbe pe da, amis, ide verti magali, tu ne ahet gușim parlamentis, hodomata dar bașit. Ai rusi, mogalat, ai salamis, mi martu ceule pri format, pasuhat, gine bis da pire bat smire, sumbravle so bisgan, rum și eva pasuhat, ai urtier, tu bis rap forma mi, ho am cola forma da, ranere ce iz leba, se tu itare bașit, vila paregot, depolarizațiaze. Ketahma bi ძალიან რთულია ამითარებას დეპოლარიზაციაზე საუბარი, მაშინ როცა ჩვენს მიმართ დეპოლარიზაციის მოთხოვნა დგას რეკომენდაცია, ამის პარალელურად მაგალითად დემოკრატიის ისეთ მექაში, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია, ძალიან პოლარიზებულია პოლიტიკა, ხო? ამის პარალელურად მე მგონია, რომ ხშირად ერთი ხელით გარკვეული ჯგუფები, ჩვენი პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლები თან კუთხობენ დეპოლარიზაციას და თან ხშირად ხელს უწყობენ პოლარიზაციას, როგორც თავისი განცხადებებით, ისე რაღაც ამახალისებელი ქმედებებით ამ პოლარიზაციის. ამიტომ მესმის ყველაფერი თავარი ისიც არ არის გარედან რას კუთხობენ. თავარი ის არის, რომ ჩვენ მართლა უნდა შევძლოთ იმ დონეზე დაყვანა ამ დუღილის პროცესის და ერთმანეთის მიმართ ამ დამოკიდებულების
რომ მინიმუმ ლაპარაკი შეგვეძლოს, თორემ ასე თუ გაგძლოთ, გაღრმავთ და კიდე და მეტი პოლარიზაციისკენ წავედით, სადღაც ზაფი გაწყდება და შეიძლება უბედურება დატრიალოს. თქვენი პოლიტიკური გუნდის როლს როგორ ხედავთ თამაში, რომ ყველა ხაზები არ გადაიკვეთოს ფაქტობრივად ნორმალური პოლიტიკური ურთიერთობის? Ну, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაღაცა მორალურ ზღვარს არ გავცდეთ ხოლმე, მაგრამ ხშირად ისეთი მაპროვოცირებელი ფაქტორებია, რომ ხშირად გვიწევს ამ პროვოკაციაზე პასუხი და ეს პასუხიც პირადად ჩემთვის შეიძლება არ იყოს მისაღები და ამის ინიციატორები ჩვენ შეიძლება არ ყოფილიყავით არასდროს, მაგრამ ნუ უპასუხო დატოვებას პრობლემა ხდება ხოლმე ხანდახან და ნუ გამოდის მერე კონფლიქტი და ეს კონფლიქტი სადღაც თუ არ ჩაუკეტეთ და რაღაც ზღვარს გადავწდით, მე ძალიან რთული იქნება ამის უკან მობრუნება. მე მგონია, რომ ყველამ უნდა დაიცვას კანონი, ყველა მინიმუმ უნდა დაიცვას რაღაცა ზნეობრივი ბარიერი სხვასთან ურთიერთობაში, იმისთვის რომ ეს პროცესები უმართავ პროცესში არ გადაიზარდოს. ალბათ ეს პროცესებს კიდევ უფრო გამწვავდება შემოდგომის მოახლოებასთან ერთად და შემდეგ უკვე არჩევნებთან ერთად. ხო, არჩევნების წელია და ჩვენი საუბრის მოახლოებასთან ერთად, კი ბატონო. ბოლოს მინდა ამაზეც ვისაუბროთ, ოპოზიციურ ფლანგზე მიმდინარე, ასე ვთქვათ, გარჩევის, გადაადგილების, გაერთიანების სურვილის თუ არსურვილის ფონზე. აი, როგორ ხედავს მორიგ საარჩევნო ველს ქართული ოცნება? როგორი ოპოზიციური პოლიტიკური ფლანგი, ასე ვთქვათ, სასურველი მოწინააღმდეგე მართველი პარტიისთვის? მოდი ვთქვათ პირდაპირ. Gwinda tu ar gwinda, naționalul Rimadzroba, Ahmočta, Amtlebis, Manzilzrom, Aris, Tavari, opozicijuri, politikuri, Zala. Čem ti spui radat samcu, harat magram, se Ahmočta. Naționalul Rimadzroba, Dres, Aris, Pevra, Dupro, Dakni, Nebolum, Dgomareoba, și Vidreiko, Ramdenimec, Lisci. Ramdenime, Martivi, Gadatspotilebis, Mačer, Sakadro, Gadatspotilebis, Gama. Tu am poziție, ისინი გავლენ არჩევნებზე და ისინი დარჩებიან თავარ ოპოზიციურ ძალად, აი ამ მდგომარეობით, მათი შანსები დიდი არ არის. Ეს ერთის მხრივ პოლარიზაციის შემცირებას ალბათ ხელს შეუწყობს, მაგრამ მეორეს მხრივ იმისთვის, რომ დემოკრატიული პროცესი იყოს უფრო გამართული და ჯანსაღი, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანას სჭირდება ძლიერი ოპოზიცია, ოღონდ ოპოზიცია, რომელიც იქნება ორიენტირებული საქმეზე და ქვეყნის განვითარებაზე, ექნება თავის შეთავაზება მოსახლეობისთვის და არა უბრალოდ ჩვენს ლანძღვაზე ყოველგვარი არგუმენტის გარეშე. მაგრამ თუ ბარიერი დარჩა იგივე, რამდენად აქვს? Ну, რამდენი პარტიებს შანსი რომ გადალახონ ბარიერი? Რამდენიმე პარტია ალბათ გადალახავს, ოღონდ ეს ვერ იქნება ბევრი თუ ბარიერი იგივე დარჩა. გვექნება ესეთი მდგომარეობა. Ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქრონიკის კითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, ფრაქცია ქართული ოცნებიდან ბექა დავითულიანი პასუხობდა.